და რა იყო რა? იყვნენ ერთი მოხუცი წყვილი, რომელიც ცხოვრობდნენ ტყესთან ახლოს სახლში. ისინი ცხოვრობდნენ მშვიდად, მხოლოდ ის ანერვიულებდათ, რომ მათ არ ყავდათ შვილი. ერთ დღეს, როდესაც ქალი ამზადებდა, შემოვიდა მეუღლე. ძვირფასო, დღეს რას ამზადებ? დღეს ვამზადებ ორცხობილებს, პატარა კაცუნები უნდა გამოვაცხო. შემდეგ კარგად გამოჭრა და შედო გამოსაცხობად ღუმელში. შემდეგ დაჯდა და დაელოდა, როდის გამოცხვებოდა. როდესაც იგრძნო არომატი, როცხვებოდა, ნახა, შვენიერია უკვე მზად არის, მე მას ეხლა მოვრთავ. მათ გაუკეთა თვალები, გაუკეთა ცხვირი, გაუკეთა თმეები, ტანსაცმელი, ღილები, შვენიერია. მაგრამ რაღაც ჩაფიქრდა, ეს რა არის, რაღაც აკლია თითქოს. მე და რა? მოდი ეცი კარგად უნდა დავფიქრდე. დააკვირდა კარგად და მიხვდა, ხო, მართალია, მე პირი დამავიწყდა. ეხლა პირსაც გაუკეთებ და გაუკეთა პირიც. აი ასე, ეხლა ნამდვილ ორცხობილას ბიჭუნას გავხარ. და უცებ მადლობა. შეუცებელია, შენ ლაპარაკი შეგიძლია? უცებ წამოხდა ორცხობილა და უთხრა, კი, ლაპარაკი შემიძლია და სირბილიც. ჩამოვიდა უცბად მაგიდიდან სკამზე, სკამიდან ძირს და გაიქცა. მოიცადე, მოიცადე, დაბრუნდი, დაბრუნდი. მოხუცი ქალბატონი გამოეკიდა. ორცხობილა გარბოდა. დამომეკიდი, აბა დამეწიე, მე ვერავინ დამეწევა, მე ვარ ორცხობილას კაცუნა. მიდი, აბა როგორ შეგიძლია, გამომეკიდე. საწყალი ქალბატონი მას მისდევდა. მისმა მეუღლემ დაინახა. ძვირფასო, სად გარბი ხარ? რატომ გარბი ხარ? ძვირფასო, ჩემი ორცხობილა გაიქცა, მე მას უნდა დავეწიო. გაუკვირდა მოხუც კაცს. საწყალი მოხუცი ქალი მისდევდა ორცხობილას, მაგრამ ორცხობილა მასზე ბევრად სწრაფი იყო. უცებ ორცხობილამ დაინახა ერთი ფერმა და გაიქცა იქითკენ. ეს დაინახა ერთმა ძოროხამ. მე ეხლა მას გავედევნები, ისეთი გემრიელი სუნი აქვს ამ ორცხობილას. დაიცადეთ, ძალიან სწრაფად გარბი ხარ, დაიცადეთ. მიდით, აბა დამეწიეთ, ერთ მოხუც ქალსაც უნდა ჩემი დაჭერა. ვერ ჩენ ვერ დამიჭერ, ძროხა, მე ვარ ორცხობილა კაცუნა, მე ყველაზე სწრაფი ვარ და ვერავინ შეძლებს ჩემს დაჭერას. როცა გაბოდნენ, ჩავარეს ერთ ღორს. მოიცადეთ, ეს რა კარგი სუნია, ეს ხომ ორცხობილა, არსად არ გაიქცეთ, ეხლავე დაგეწევი და შეგჭამ. მასაც ასევე უპასუხა. კი, კი, გამომეკიდე, ნახოთ აბა როგორ დამიჭერ. ერთი მოხუცი ქალი და ერთი ძროხა უკვე მომსდევს, მაგრამ მე ვერც ერთი ვერ შეძლებ, რომ დამიჭიროთ, იმიტომ რომ მე ვარ ორცხობილა კაცუნა. როდესაც ორცხობილა, მოხუცი ქალბატონი, ძროხა და ღორი მიბოდნენ, დაინახა ერთმა ქათამა. ეს ხომ ორცხობილა, ეს ნამდვილად ჩემი ვახშამია და ადგან ისიც გაეკიდა. რამდენიც გინდა გაიქეცი, ორცხობილავ, მაინც დაგიჭერ. კი, როგორ არა, მე ვერავინ დამიჭერს, ერთი მოხუცი, ერთი ძროხა, ერთი ღორი და შენც კი ვერ დამიჭერ, ქათამო, იმიტომ რომ მე ვარ ორცხობილა კაცუნა. ორცხობილა გამობოდა წინ, შემდეგ მას მოსდევდა მოხუცი ქალბატონი, ძროხა, ღორი და ქათამი. მაგრამ ყოველთვის წინ იყო ორცხობილა. ორცხობილა ძალიან გახარებული იყო. ის მხიარულად მორბოდა. მე ვერავინ ვერ დამიჭერს, მე ყველაზე სწრაფი ვარ. თელს ორცხობილებშიც კი ყველაზე სწრაფი ვარ. მე ვერავინ ვერ დამიჭერს. როდესაც ის გამორბოდა, უცებ მიუახლოვდა მდინარეს.
ის შეჩერდა, რადგან იცოდა, რომ დინარეში ვერ შევიდოდა, რადგან ის მას დაალბობდა. ეხლა რა უნდა ვქნა? ის დაღონდა, რადგან მოხუცი, ძროხა, ღორი და ქათამი უკვე უახლოვდებოდნენ და უცებ გადმოხდა ერთი ცბიერი მელია. გინდა დაგეხმარო? მე ცურვა ვიცი. თუ გინდა გადაგიყვა მდინარეზე და რომ შემჭამო? არ ინერვიულო, ამიდა შენი შეჭმა, უბრალოდ დაგეხმარები. გადაგიყვა მდინარეზე თუ გინდა. კარგი, მაშინ გადამიყვანე მდინარეზე. შემოახტა მელიას კუდს, მელიამ დაიწყო გაცურვა. ამასობაში კიდე მოვიდნენ მოხუცი ქალბატონი, ძროხა, ღორი და ქათამი და დაიწყა შორიდან ყურება ორცხობილასი. დინარე ძალიან ღრმა იყო. ორცხობილამ დაუძახა მელიას: შეგიძლია კუდი ოდნავ ამოწიო? არა უშავს, მიდი ზურგზე შემაჯექი, კუდი შეიძლება მართალია დასველდეს. საწყალი ორცხობილო მართლაც შეახტა ზურგზე. შემდეგ ზურგმას დაიწყო მოძრაობა და მელიამ უთხრა: ეი ორცხობილო, თავზე ამომაძვერი, თორემ დასველდებიო. ცბიერი მელა ეხლა უკვე თავსაც წევდა დაბლა. ეი ორცხობილო, არ დასველდე, მიდი ცხვირზე შემომაჯექი. ადგა და შემოაჯდა ცხვირზე მართლაც ორცხობილო. სანამ გავიდოდა ხმელეთზე, ააგდო ჰაერში მელიამ ორცხობილო და გაეღო პირი. უცებ სანამ ორცხობილო დაეშვებოდა პირისკენ, ყვავმა გაიტაცა ის. ყვავმა გააფრინა ორცხობილო, მელია დარჩა პირგაღებული. ორცხობილო ფიქრობდა, როგორ დაეღწია თავი. უცებ კითხა: ეი ყვავო, ყვავები ჭამენ ორცხობილებს? კი, რა თქმა უნდა. და უცებ გაუვარდა პირიდან ორცხობილო და ორცხობილოც გახარებული გაიქცა. აბა ცადეთ და დამიჭირეთ ერთ მოხუც ქალს, ერთ ძროხას, ერთ ღორს, ერთ ქათამს, ერთ მელიას და ყვავს ჩემი შეჭმა უნდოდათ, მაგრამ ვერა, მე ვერავინ დამეწევა, რადგან მე ვარ ორცხობილას კაცუნა და ის გარბოდა. თუ როდეს მე შენიშნეთ, რომ ორცხობილა გარბის, არ სკეცადეთ მისი დაჭერა, რადგან ეს არის ორცხობილა კაცუნა და მას ვერავინ ვერ დაიჭერს.